ბავშვებო, მე ვარ ბეგო პოეტი და აი გულანთებული თქვენთან მოვედი. რატო ვარ გულანთებული? იმიტომ რომ ძალიან კარგი ლექსი დაგიწერეთ. ანუ მე ასე ვფიქრობ და აი თქვენ უნდა შეაფასოთ და უნდა გამოიცნოთ თუ რომელი ზღაპრის გმირზეა ეს ლექსი დაწერილი. აბა დავიწყებ. დედინაცვალს არ უყვარდა ეს საწყალი გოგო. აწვალებდა, არინდობდა. ნუ იკითხავთ როგორ. მაგრამ დიდი პრობლემები ზოგჯერ არაფერია. თუ ნათლია გეყოლება, ყოვლის შემძლე ფერია. ჯოხიც ერთი მოძრაობით გაჩნდა ეტლი ცხენებით. ტანსაცმელი ისეთი რომ მეჯლისზე არ შერცხვები. ხო, კინაღამ დამავიწყდა ბროლის ნაზი ქოშები. ცოტა ლექსი გამიგრძელდა, აი მალე მოვრჩები. ბოლოს უნდა დავამატო, გოგო გახდა პრინცესა, სიკეთეს და სილამაზეს გასაქანი მიეცა. აი ბავშვებო, ახლა თქვენ უნდა გამოიცნოთ თუ ვიზეა ეს ლექსი დაწერილი. მე კიდე გავიქეცი, ახალი ლექსები უნდა დაგიწეროთ და მოგიტანოთ. აბა კარგად.